ხა მოგესალმებით ყველას ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ატარებთ დღევანდელ დღეს და ვინც ახლა გვიყურებს, ალბათ მიხვდით თუ ვინ გვესტუმრა. ეს იგი ორი უნიჭერესი შემსრულებელი, უმშვენიერესი და უნიჭერესი მომღერალი მაკაზ ამბახიძე. მიესალმე მაკაის ეს. და ასევე უნიჭერესი მომღერალი ტატო გოდერძიშვილი. მოგესალმებით, მიესალმებით ჩემს სტუმრებს და პირველ რიგში მადლობა მობრძანებისთვის. როგორ ხართ? ჩვენ კარგად, ჩვენ როგორ ხართ? კარგად, მადლობა. მიესალმები ჩვენ არჩეულების ფაილს. ისე როგორც ჩვენია. და ისე როგორც შეგვეფერება. მივესალმებით არ დაიდარდოს მსმენელს, ვუსურვოთ ბედნიერ და სასიამოვნო დღეს თქვენთან და ჩვენთან. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ესე იგი, ჩვენ დავაპრემიერებთ დღეს თქვენს ერთობლივ სიმღერას. ეს არის დუეტი, გასაგებია და როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას და საერთოდ როგორ გადაწყდა ეს რაღაცა ერთობლივი სიმღერის თემა. მოდი მედავიწყებ და ტატო გავაკეთე. კი ბატონო. მე და ტატო ვართ ბავშვობის მეგობრები. ესე იგი, მე ვიყავი ალბათ მე-10 კლასში ტატო რო გავიცანი და ესე მოვდივართ ჩვენი ოჯახის წევრები ყველანი ძალიან კარგად შეხმატკბილებულები ერთად, დედები, სატოს დის შვილის ნათლია ვარ და ნუ მოკლედ აი ესეთი რაღაც ესეთი ნათესაური კავშირი დავამყარეთ. კი და ტატოს ჰქონდა სულ რაღაც მე მგონი 3 წლის უკან თუ 2 წლის უკან სოლო კონცერტი და მოდიო რა ერთ სიმღერა ჩავწეროთ. ანუ ეს არის ზეგით პირველი დუეტი, ხო? ანუ თქვენი ერთობლივი სიმღერა. კი, ერთობლივი. ესე ბავშვობაში რაღაცებს ბავშვობიდან ერთად მოდიხარ, მაგრამ რაღაც ეს ახალი სიმღერა, რასაც ქვია. რეკორდი დავამყარე ბაბათი. და სოფოპედიასთან იმას ყველას ბევრი დუეტები მომა. მე ფიქრობ რომ ალბათ გავასწრო. და ტატო იმ შემთხვევაში ანუ შენ აქტიურობდი თუ უფრო სოფო იმითა. რაღაცა ბავშვობიდან თუ ერთად მოდიხარ, რატო ასე გვიან რაღაცა ერთობლივი შეხება. იცი, მე ხო მყავდა პარტნიორი. აჰა, რატი? რომელიც დაბრუნდა. ფათაშორის მინდა აღვიშვით, რომ ძალიან გამიხარდა ის, რომ დუეტი ჯორჯია ისევ იქნება და ისევ გაგვახარებს და რატი იმყოფება აქ ჩვენთან და აუცილებლად შემოგზანდება ძალიან მალე სტუდიაში და მოკლედ კას არ უშვებთ ხო როგორც მივხვდი ანუ სიმღერა დავაპრემიერე და ასე და ტატოს ადგილს რატი ტატოს ადგილს ჩვენი რატი დორგლიშვილი დაიკავეს მე მგონი მესამე ადამიანის გამოჩნდება და მაკა მაინც აქვს ამუნიტერეცი არა არ ტრიო აღარ მე ის სოლოს თუ რამეს მოვიტან და აი კაი მოიფიქრებ პროდიუსერს და ანუ სოლო სიმღერებიც იქნება დუეტი ჯორჯიას შემთხვევაში და ნუ თავისთავად დუეტი უფრო იაქტიურებს ხო იცი რა არის ამას მართლა ეხა ესე წინ კარგი მოდი ამაზე ვისაუბროთ უკვე რატისთან ერთად ეს უფრო სტორი იქნება მე ფიქრობდა ტატო შენ საომალო გეგმებზე საქვე ვისაუბროთ და შემდეგ უკვე იმაზე თუ სად დამზადა თქვენი ერთობლივი სიმღერა ანუ რომელ სტუდიაში მუშავეთ ამ სიმღერას მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონებო და ქალბატონებო მართ პატუჩემო საზოგადოებო სიახლეებიო სიახლეებიო და სიახლეებთან დაკავშირებით მოკლედ ეს სიმღერა გახლავთ ქალბატონი და ნიჭიერი ადამიანის სოფი რაფაელა სიმღერა როგორც მუსიკა ასევე ლექსიც და რა თქმა უნდა ეს სიმღერა საჩაიწერებოდა ადვილი მისახვედრია თავისთავად ხარია ცირაზიშელი აა ცირაზიშელი არანჟირება არის ცირას ეკოსნეს ხა ნამდვილად და ამ არანჟირებაში კიდე ცირას მოვიკითხავ დიდი სიყვარულით თუ მისმენს გამიხარდება თუ არ მისმენს ვიღაცა გადასცემს ჩემს მეკითხეთ მე მე თალკე მოვიკითხო ჩემი უნიჭერესი დაიკო ჩემი ადამიანია ჯერ ადამიანი და მერე ყველაფერი საერთოდ მე ფიქრობ კი ბატონო ჯერ ადამიანობა ფასობს ნებისმიერ პროფესიაში და შემდეგ უკვე მისი პროფესიონალიზმი თუმცა ცირას ყველაფერი რაღაცა ერთად აქვს იმ დონეზე მაგარი ადამიანი და ამ დროს მაგრესი მუსიკოსი კიდე თან კი და თან ქალი ყოველსაღურიშნავ ხოლმე რომ აი ქალი რომელიც აი წერს სიმღერას არანჟირება ტექსტი ჩაწერს და აბალანსებს თვითონ მღერის ნუ რაღაცა ძალიან ისეთი იშვიათია ხო იშვიათ ადამიანთან აქ გვაქვს საქმე ნამდვილად კი ძალიან მიყვარს მიყვარს და გეფერებით აქედან და გეხვევით ყველა მე მგონი დამეთახმებით და მოკლედ სტუდია არ ვახსენეთ სად ჩაიწერა ცირა სტუდია აა სირას არანჟირება ჩაიწერა მე ძალიან კარგად მახსოვს და ჩაიწერა შენ კიდე საცობში ხარ მე საცობში ვიყავი მაგდროს მაკა რა მოხდა ატო იქ არისო მოიხსენი
წინა პარასკევს მომიხსენია მამა ტატო 5 საათის მე არა 4 საათიდან მოდიოდა ის ჩემს გადაცემაზე ანუ რადიო დუეტ თაკოსთან და ტატო მოვიდა რადიოში ზუსტად დროის ნახევარი იყო აი გლიფთან შევხვდით ერთმანეთს და მე შემიდიოდი რაღაცე მოხვედი ამას ხია საღამო საღამო მშვიდობა და დღე და ტატო ეგეთი ხა შეცდიშენში და დღე არა ეს იგი მაგრამ დედას გიწევა იქნება პროპკაი შენიც რა ერთ-ერთი მიზეზი დუე ჯორჯიას დაშლის ეგი ხო დაგვიანება და არა პუნქტუალური არა ხუმრობით მაყურებელი შეცდომაში თუ მწვენელი არ შევე აქვე აღნიშნა რომ დღეს დამირეკა პირველ საათზე როდესაც ჩემი ეთერი დაიწყო და მე უთხარი რომ ეხლავე წამოდივი ხო რა ვიცი მე რომ მომედი დამხვდა უკვე პირველ საათზე უკვე გამოდითქო რა საიდანაც გამოდი ჩვენი სიმღერის არანჟირებაში მაპატე ცოტა გადაუხვე მაგრამ უნდა დავამთავრო ეს დაწቀბული არანჟირებასა და უბრალოდ არანჟირებასთან დაკავშირებული საუბარი უნდა დავამთავრო იმით რომ არანჟირებაში მიიღო მონაწილეობა ცოცხალ ინსტრუმენტებზე ხო ვიჩა მაღლაკინძემ და მასაც ძალიან დიდი მადლობა ჩვენი ხედა